მე ამის გამოყენება ყოველთვის იცოდი. გაჩნია რა მიმართულებით იყენებს. წაგიდი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ ჩემო ძვირფასო მეგობრებო. გამარჯვებულია. ბიჭო, ისე ყველაფერი კაი. აღდგომა გევიდა. იგიც რა ქვია, მახალწელი მოდის უკვე და ეგ იყო ვერ დავკიდეთ აქანე და მეთქემული რამე ჩამოვკიდოთ და შეიძლება? Light box-ი თუ რა ქვია მაგას? პრინციპის ამბავია უკვე რა, რომ ეს light box-ი ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ რა. ვიღაცა უნდა შეგვეხმიანოს. პრინციპუ, როგორც ქართულად ვიტყოდით რა. მე გავაკეთებ კომპანიას და შამეგეხმიანებით ბიჭო, თქვენ მაღაზი არ ინტერვიუ. აბა, სადა ვარ დღეს და რას ვეკეთებთ? და დღეს ვართ სტუდია 42. არა. აბა 20 სექტორი ფოქსიში. 20 ცენტური, 21 ცენტური. 21 ცენტური ეს ახალი გოლიუդში დაარსებულია, ხო? ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მოკლედ პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ, ახლა ეს დავაინტრიგეთ, ეხლა ხალხი არ ვაჩვენებთ აქანე რა არის და ეს არის მეგობრებო, walk out-ის პროდუქცია გვექნება დღეს. სანამ ესე მანე დავიწყოთ. ესე იგი პირველი არის ატრია ქათმით და ქათმით არა, ქათმითი. ქათმითინ. ხახვის ჩიპსი აქვს, ხახვის ჩიპსუკები აქვს. აი, შეხედე? რაც არის ნანება, მე ჯერ სადახარ, გაჩერდი? გაჩერდი, ბიჭო, გაჩერდი. აუ, ეგენი ასე თუ სადმე საბადო გაქვს, საფეთი საბადო გაქვს. ჯერ კიდევ სადახარ, მე იცი, გაჩერდი. ჩვენ ეგინდა ალბათ, ხო? არა, ეგ ვიჩხირავთ? რა უნდა ვიყირა. მე ამის გამოყენება ყოველთვის იცოდი. გაჩნია რა მიმართულებით იყენებ. ჭამისთვის. ჭამისთვის, აჰა. და ეს კიდე კრევეტები. ბატონო ლუკას, ჩვენთან ეს კულტურა როდის შემოვიდა თვითონ რომ გააცანით ჩვენ კარგ მაყურებლებს? რა? მომისვენი აი. ბიჭო, ამდაირი სპორტული კვირა ქონდა და სპორტული რუბრიკა თავში უნდა ჩავსვათ ჩემი აზრით, ჰა? სპორტული რუბრიკა. მეგობრებო, სპორტული რუბრიკა. ვთქვათ რომ სპორტული რუბრიკა. წყალდიდო სამგვრალი ამ წუთას თამაშობს გორიზილასთან, არის მეორე ტაიმი და მატჩი 0-0 მიმდინარეობს. ჯერჯერობით ყაიმია 0-0 არის ანგარიში. თან ლაივში ვაკონტროლებ და თან ეს მივირთმევ. დარტყმა გადაცემა გო, ჩვენ კარში შევიდა უნია ბურთი. უგე რა გაგვიტანეს ვინმე. კაი, ავაგზავნოთ. შევეხოთ ორიოდე სიტყვით მამარდაშვილის და ჩემპიონთა ლიგური მატჩები მიმდინარეობდა. ნორა კალატოს მიყავდა პირდაპირ რეპორტაჟი ჩემო ძვირფასო ტელე YouTube მაყურებლებო და ყველაფერი იმფრა წარიმართა რომ მაინც გევიდა ერთი ქართველი ნახევარ ფინალურ ეტაპზე. გევიყვანე. ჩვენ ამას ვარ ეთქვა, ეხა პასი უკეთა და გეიტანსო. რო შედიოდა, ეხან მე ვთხარ, ასე ვი ჩოუჭერი ხან. არა, ბიჭი, მაგით შენ ველაპარაკე, ხო იცი? და თუ გახსოვს გუშინ წინ რო დაურეკე. ხო, აუ ტრაგი მიჭრიჭი. კაი, ჭამოთ ახლა მდიხავი. შემოვატრიალქოს. მე ატრიას სხვათა შორის ძალიან მიყვარს. მეც ტკბილთვარ ხოვზი მევასება მაგრად. დამჭხირებით ალბათ ერთი კვირა მომდევი ამიჯა. მომეცი ვიჯო ისევე ჩანგა არის. ეს რისთვის აიცი? ასე უნდა ჩაარჭო და აქ დროშა უნდა ჩამოვიდო. საერთოდ. მეცა ახლავე, გეგეხმარები, ლუკა, მაიც შემოგიოდა. ამას ახლა პატარა გაფერადებები და იგენი გაქვს? არა გაქვს? რა. არა, სანამ ლუკა ახატავს. ორიოდე სიტყვით. გემოზე კარგია რა. მე მივესალმებოდი. ისე ამათ რო კონდეთ ახლა აზიასთან შეხება აქ ამას არ ვიცი, მაგრამ ამათ რო კონდეთ გოლები. ხახვის მე მგონი უკეთესი იქნებოდა. ხო, ნახე. აი არ უხდება. ლურჯი არ უხდება. რა ღირდა, ეი? რავი, 17-18 ლარამდე ღირს თუ არ ვწდები. ამოანათებ ჩვენი სოციმედია რა. ნუ დაახლოებით მასე არ ღირს ყველგან. მინდა გითხრათ ეს რომ მეჭამა მე 1 წლის უკან ვიტყოდი რომ 18 ლარი ძალიან ზურია თქო რა. იმიტომ დაახლოებით 14 ლარი 15 ლარის ფარგლებში იყიდებოდა მაშინ ატრია. დღეს იმდენად გაძვირდა. 13-იც. აი დავასახელებ ახლა ზოგ-ზოგიერ ობიექტებს 20 ლარიდან იწყება ატრიას ფასები, ასე რომ ფას მივესალმები. ბეჯო, პატარა სუფთად მიეთვე, ახალგაზრდა ბიჭი ხარ, რა ჯანდაბა. რა იყო? რას გავხარ, ბიჭო? რა იყო? ანჭამ არ გასწავლეს, ანი დაუწერეთ კომენტარებში მეგობრებო, რომ ისწავლოს იქნება ჭამა. ყეთ. მე
მე მიყვარს ატრია, მაგრამ ბრინჯით უფრო მიყვარს. ბრინჯი ხატი. ამათ როგორც ვიცი ბრინჯი დააქვთ. ბრინჯი სადა? არ არის. რას შევადაროთ? რა შევადაროთ და სხვა ადგილას ნაჭამ ატრიას. მე მომწონს, ვერაფერს ვერ ვიტყვი. 10-დან ერთგულას ხო ვაკლებთ ხოლმე ჩვენ მოტანაში. უნდა აღვნიშნოთ, რომ მოტანაზე გამახსენა, უნდა აღვნიშნოთ, რომ ნახეთ სრულიად სუფთად არ დაქცევის არანაირი ლაფსუსების გარეშე არ მოსულა, ეს უკვე პლუსია. ატოყრია. 10-დან მე დაუწერდი ამას 8-ს უკვე. ჩემი შეფასების დროა? გემოზე მართლა კაი ტკბილ ხარ соуსი მე მომწონს. ხო, მაგრამ მე ზოგადად ცხარე არ მიყვარს. ცხარე არ მიყვარს რა. მაგრამ ეს ტკბილ ცხარე соуსი ისეთი არა, რომ არც ტკბილია, არც ცხარია და არ წვადია, არ ჩამფურს, რაღაცა მაგას. კაია და მომწონს რა ტკბილ ცხარე соуსი. აუ, მენა. დევიტანჯი, ამის დედავატი. შეკერდი ტრაკი მიჭრიჭინოზე გავაჩერეზი. და კარგად ასხვაშებს მომზადებული. ოდნავ სიმშალისკენა, მაგრამ მაინც მომწონს კაია. უმეწონა, არა, სხვათა შორის ახალი ობიექტია თვალსწები. ეს ობიექტი მდებარეობს დიდ ღომში, ასმათის ქუჩა 35-ზე, სადაც აქვე ამონათდება. აქ, ან სადმე ჩვენი სოციალური მენეჯერი მოგვინათებს. აჰა, ნუ გორთული ახლა, ვერ გიყურებ შეყე, მაგრამ ვერ დაგაწეს. კარგია. მსგავს ესეთ ვიდეოებისთვის ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, რა უნდა გქნა ბატონ ლუკა უთხარით პარემ თქვენ რა. არხი გამოიწერა. და კიდე ვიდეო დაელაიქ. კიდე მესამე? კიდე რავი 1-2 არ მომიგდე დაეჯი მე. რავი, აი. მოგეწონებათ? არ და რაღაცა. ო, ბაზარი არა. გაშიარებაზე გამახსენდა ახლა. მე ჩვენს რატო ვარ ეს ცოტა წყნარად უთხარიავა ჩვენ მაყურებელს. მოყნა გაკეთებული. არა, დეპრესია როა. დეპრესია? ხო. ლუკა იმყოფება mental breakdown-ში მეგობრებო. და მაგიტო ვარ დღეს ასე წყნარად. კი ბატონო. დეპრესია ამ დამართა? ლობიანმა ჭამა და დილის მერე დეპრესიაშია ჩავარდნილი. მადლა გაშიარებაზე გამახსენდა, მადლა გუწველად ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ესეთ პიროვნებას TikTok-ზე ამონათდება force აწერია თვალსწები, ხო? ამოგვინათეთ ძალიან თუთ გადადით მეგობრებო ამ ადამიანის TikTok-ზე და ჩვენს დაუდგეთ გვერდში და დავაფოლოვოთ. გვერდში დაგვიდგა ჩვენი ვიდეოდან ნაწილი ამოჭრა, რამაც ძალიან ბევრი გამომწერი და დიდი ინტერესი გამოიწვია ხალხის. საშუალო იყო ამოჭრილი მომენტი, სადაც ვამბობთ, რომ ვიხურებით ჩვენი არხი წვეთს ფუნქციონირებას და მოღვაწეობას. არა, ბიჭო, სად ვიხურებით? თუ აწოვეთ, უყურე, ბოლომდე გეიმ. არ მინდა ახლა არ იყო მაგი ჩვენი გეგმა ხოთაშორის მაგის ამოჭრა და კრეატიულობისთვისაც გადავხადოთ იმ პატიოსან ადამიანს. მადლობა კიდევ ერთხელ ახლა. გაგვიტან. ჭეო გაგვიტანეს სიმონ. აუ, კაი ბიჭო, კაი ამ ფერ სტადიონზე რო აუ, კაროჩე რა. და დარჩენილია 4 წუთი. 10 საათი. ხალხი ბიჭო, იმაზე თამაშობს, რა. ასფალტზე თამაშობს, ორი სტადიონი გაქვს, შეკაი ადამიანი. ეო, ადგა ხალხს წევით. მიდი შენი ლაპარაკი. ხო, ესე იგი. კიდევ ძალიან დიდი ჩვენ მადლობის კვირეული გვაქვს დაიწყე ვიდეო ესე დამ დარარარარამ. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო ჩემო ძვირფასო მეგობრებო პორტალ ქუთაისის ეს არის გეიმინგ კლუბი რომელიც მდებარეობს ქუთაისში ტორპედო სტადიონის მიმდებარედ აქაც ამონათდება და მიბრძანდით მეგობრებო და ჩვენი სახელი ითამაშეთ ურამ ჯაში კაია ბუჭო, კაი. მადლობა, ვინც დაგვიდგა გვერდში და ვინც აწი დაგვიდგება და თავარია გვერდში დაგვიდგეს და წინ დაუგან არა. ხო. ეს ცალკე სატაცურისნაირი რაღაცები? ედამამეა. არის? ედამამეც კაია. მე საიდან იგონი ამ სიტყვის გონდა რა თან გვეკაი რა ის ედამამე. ჩაწერა თუ გინდა ნობიოს სახეობა. არა, მართლა მაგია, ვიჯო. არა, მაგია, მაგია? ცალკე შეჭამ. დავიცი. რავი, პირველად გეგმონე ედამამე ბულგარული მეგონა შეზი. კაია. გამოიწერეთ მეგობრებო ჩვენი ამ ჰა? მე ქულა არ დამიწერია. მე ქულას წერ 8.9-ს დავწერ მე. რა. რეკომენდაცია აქვს ჩემგან. დამ. შემდეგ კრევეტებზე გარევიდოთ.
ოუ, რასაც ვერ დაუკავებ, ძმაო, ნახე, მთელი, რა ქვია, კრევატები სადავე, ხმელთაშუა ზღვა ჩაუდია ჩიმი. რავი, რიონში ვარა, მაგი ვიცი და ჩანგლით რო ჯამა აუჭის. ვაფასნებ. აუ, რამდენი ყლია შეხედე ჩემი გაში. კრევატებით რო ვიძახი ხოლმე, ფასი არ ვიცი მოანათი რა. აიღი რა 20 ლარი, არ ვიცი. კრევატებით რო ვიძახებდი, მოკლედ, სხვადასხვა კომპანიებში მოდიოდა 3-4 ცალი. მე ზღვის პროდუქტებითაც მიყვარს სხვათა შორის. აქ თავზე აყრია კრევატების ბუმია შიგნით. კრევატები ძვირირის, გენაცვალე. ქათავს დეიჭი რა გესა ეზოი და კრევატი სად არის? კრევატი ეს ვიდეიჭერ. წინა ვიდეოში როგორ მოგეწონათ ბომბიას სტუმრობა ესე. ხო, მართალია. დაგვიწერეთ, იმიტომ ნაცალკე შეგვაწუხა, კიდე მოგვიწვია, მაგრამ მე იწვევ, არა, პრობლემა მაგრამ მე ჩვენ ვარ ჩივრები. მე ეტყვი და ცუდი ხარო და არ ეტყვი და ასია და რა ვქნა. არ ეტყვი და რადო არ მიძახითო, რაიაო, რაიშოვეთ ამნაერიოს. არ გადაახვიოთ მეგობრებო ვიდეოს ბოლოს. გინდა გათამაშების შედეგები. რა თქმა უნდა, გათამაშების შედეგი. სულ შემოსულია ერთი წუთით. სულ შემოსულია და ვიღალე, ვიდეო 7 გამაფორმე. რა გაგაფორმა? მუსიკალური. მე ვიდეოს მე. ისე მე მგონი ისა მოგეწონათ თქვენს გავსი ვიდეოები, იმიტომ წინაზე თქონდა 1000 გამომწერზე ქონა წინა და მაშინაც ძალიან აქტიურობა იყო და ძალიან გეწონათ თორცდები. ახლა გავაკეთეთ 3000-ზე და წინა ვიდეომ ფურორი გამოიწვია და უკვე 4000 ვართ მეგობრებო, რაც ძალიან დიდი მადლობა და შემდეგს გავაკეთებთ 7000-ზე. ხარ გამოიწვია. შემდეგს გამოიწერეთ არხი, დაგვიწერეთ კომენტარები და შემდეგ ესე ჩელენჯს გავაკეთებთ უკვე 7000 გამომწერზე. მე კრევატები დიდად არ მიყვარს რა, ზოგადად ზღვის პროდუქტები არ მიყვარს დიდად, მაგრამ ეგ იმას არნიშნავს, რომ ამას უწუნებ ამას. დარწმუნებული ვარ, ვისაც ზღვის პროდუქტები მიყვარს, კრევატები მიყვარს, იმას მოეწონება, მაგრამ ჩემთვის კანამი პროგრამერია რა. იმას დავწერდი 8.7, ამას დავწერდი 8.3. იგივეს დავწერდი მეც. კარგია. ნუ ფასებსაც თუ შეინარჩუნებენ და არ გაიზრდება, მომავალში კარგია. მაგრამ რა თქმა უნდა კიდევ ვისურვებდი, რომ სრული პროდუქცია გაგვესინჯა. აია რა, მე მომეწონა. გამოიძახებდი. და კულმინაციური მომენტი, ჩემო მეგობრებო. გათამაშების შედეგები. ხატული მოდი ხატული. მოკლედ აქ ჩავსვით ჩვენი YouTube არხის ლინკი ესე. მოფილტრე. ავფილტროთ, მე გვინდა 1 დავუმატოთ 3 რამდენი? 7. მართალი ხარ? 51 კომენტარია შემოსული. და გამარჯვებულია! კულმინაცია. ზუკა ფხაგაძე! მე თუ მოგე ჩემი ბომბიას აჭამეთო. კარგი. ბატონო ზუკა, გილოცავთ თქვენ წამოხვათ ჩვენ ერთად. რა თქმა უნდა, თქვენი თხოვნით ბომბიაც იქნება. ისე რა შავი დედლისი აქვს თუ რა ქვია, შავი ქათმის ბედი აქვს. აქანეში ბომბიას აჭამეთ ჩემიოში. გელოდებით ან მოგწერე ან Instagram-ზე, ან TikTok-ზე, ან Facebook-ზე, ან პოსტა გამოგვიგზავნე. ყველა ლინკი იქნება ქვემოთ. აქანი აღწერაში. და მოკლედ მე ამ ობიექტს შევაფასებდი როგორც დამაკმაყოფილებელი. საერთოდ ჯამში დავუწერ 800 და გავუწევ რეკომენდაციას და იმასაც გეტყვით რომ მიბრძანდეთ დიდი ღომში ადგილზე მიბრძანდეთ ან გამოეძახოთ ვოლტი და წოკო ოუტუ ყველაკი არ მიდვი აქ ნახე თვითონ ხარ დღეს მათხო განათლული და დღევანდელი დღის შევა განკოტრებული ხარ დღევანდელი დღეს ხო მართლა მე ქულა არ დამწერია საბოლოო შეფასება ჩემი იქნება რომ გამოიძახეთ მეგობრებო არა გაჩერდი საბოლოო შეფასება ჩვენი ის გამოიწერეთ ჩვენი არხი დაგვალაიქეთ დაგვიწერეთ კომენტარი და გამოიძახეთ ასევე ვოკ აუთი და თავად დაგვიწერეთ ხო დაგვიწერეთ კომენტარში რამდენად მოგეწონება ჩვენ მოგეხსენებთ ჩვენ უნდა დავნერგოთ ასეთი ის რა ქვია სეგმენტი რა ჩვენ დღეს გვექნება მაგალითად ესა რაღაცას ხო გავსინჯავთ ო ჩემი ფასე დავდგენ ას გამოგვიგზავნეთ და ან დასუსტების საშუალება ანუ რაღაცა ხო გავსინჯავთ და დავაგეუნებთ რა მე ის გამოიძახოს ჩვენმა მომწერებ ო თავშეფული აბა შეიძლება ერთხელ რო იზახე არ ვეღო მოიძახონ და მე დაგვიწერონ კომენტარებში შევა ჩვენ შეფასებას რამდენად იმთხრო მაგათ შეფასება მოდი იყოს პირველი ვოკაუთი იყოს და ეს ხარ დავნერგოთ ეგეთი რაღაცა რომ
გააკეთონ ჩვენ რაღაცაზე პატარა TikTok-ი, პატარა егі და ექსტრად კიდო ვისი გამოიქიც მეგვეწონება, რა ქვია, TikTok-ისიც მოგვეწონება. ედიტები გააკეთო? ხო, ედიტები რა, ვისიც მოგვეწონება ექსტრად და თავისთავად ნახვებიც რაღაცებს და შევაფასოთ და ჩვენ გაჭირებული არქივად ნახვებს არ გვინდა, მაგრამ მაინც უყურებთ. წავიყვანოთ ისიც. წევიდეთ ქორწილს გადაიხდით. წავიდეთ, მაგრამ ერთი 400 კაცს კი მოგროდიოდა, მაგრამ ეგი ახლა რა ხდება, ვიჯო იცი? ახლა მარტო გამომწერი რომ მიყავდა გამომწერ სულ სხვა დაუკარგავთ. ბომბიეს წამეიყვანეთ. ბომბიეს 3 კაცის თორფასი კი არია. ნამეტანი თუ ვინმე კომპანია გინდათ რომ მევიდეთ, ის შემოგვეხმიანეთ აქით და მოვალთ, თორე ნამეტანი მივდივართ ახლა მინუსებში და კაი, ნუ მოკლედ. სეგმენტი დანერგილია, ვოქაუტს გამოიზახებთ, შეაფასეთ კომენტარებში დაგვიწერთ. ახლა გვექნება რა გვექნება? რა ქვია მას? ბუცნული რჩევა, გამონათქვამი, რავი, როგორც გინდათ ის დანერგილი. ეს იყოს ამ კვირის რჩევა. ამ კვირის რჩევა. ამ კვირის შეგონებანი. ამ კვირის შეგონებანს მოგახსენებთ ბატონი გიგი. გისმენთ? ეს ოღონდ ჩემი ნათქვამი არ არის. წარმატება უსინდისო მასწავლებელია. იგი ჩვენ ადამიანებს შეცდომით აფიქრებინებს, რომ არასოდეს წავაგებთ. გამოიწერეთ არხი შემდეგ ხუჩავად. რა ხუჩავა, ჯეჯემა, რა ხუჩავას, ვაფშე არ იმარშოვით, რა ქვია, დებდა. მაშინ შემდეგ რომ როცა დავდე, შემდეგ დადებამდე. შემდეგ დადებამდე.